things are possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Готовлен для подписания договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. Belediye başkanlığın bu senaryoya ხავერდოვანი რევოლუციის დასასრული სომხეთში. ბრექსითით გამოწვეული თანამედროვე და ისტორიული დილემები ბრიტანეთის წინაშე. 10 დეკემბერს მაროკოს ქალაქ მარაკეში გაეროს წევრმა ქვეყნებმა ფორმალურად დაამტკიცეს გლობალური კომპაქტი უსაფრთხო, მოწესრიგებული და რეგულარული მიგრაციის შესახებ. კომპაქტის საბოლოო ტექსტი 18-თვიანი მოლაპარაკებების შემდეგ ივლისის ბოლოს შეთანხმდა. გაეროს გენერალური მდივნის ანტონიო გუტიერეშის თქმის დოკუმენტი არასავალდებულოა. მან უარყო გავრცელებული ხმები, რომ გაერო წევრ ქვეყნებს მიგრაციის საკუთარი პოლიტიკის გატარებას თავს ახორციელებს. კომპაქტი საორიენტაციო გზამკვლევია ქვეყნებისათვის, რათა თავიდან იქნას აცილებული მიგრაციასთან დაკავშირებული მთელი რიგი პრობლემები. დოკუმენტში აღნიშნულია ის, რომ იგი აძლიერებს საერთაშორისო თანამშრომლობას მიგრაციის მიმართულებებით. აღიარებს, რომ მიგრაციასთან გამკლავება არც ერთ ქვეყანას დამოუკიდებლად არ შეუძლია. აღიარებს ქვეყნების სუვერენულობას, მაგრამ ამასთანავე ხაზს უსვამს საერთაშორისო სამართლის ქვეშ ნაკის მათ მოვალეობებს. მიგრაციის გლობალურ კომპაქტს არ შეუერთდა ამერიკის შეერთებული შტატები, ასევე დოკუმენტის პათოს არ იზიარებენ სხვა ქვეყნებიც, რომელთა შორისაც არიან უნგრეთი, ავსტრალია, ისრაელი, პოლონეთი, სლოვაკეთი, ჩეხეთი, ავსტრია, შვეიცარია, ბულგარეთი, ლატვია, იტალია და ჩილე. ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა ერთხმად მიიღო ახალი რეზოლუცია, რომელიც საუდის არაბეთის პრინც მუჰამედ ბინ სალმანს ჟურნალისტ ჯემალ ხაშოგის მკვლელობაში პასუხისგებლობას აკისრებს. რეზოლუციის ინიციატივა ეკუთვნოდა სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს ბობ კორკერს. რესპუბლიკური პარტიის ლიდერის მიჩი მაკკონელის განცხადებით რეზოლუცია სენატის პოლიტიკურ პოზიციას გამოხატავს. იგი ცხად და მკვეთრ მესიჯს ჩაგზავნის საუდების სამეფო სახლის მიმართ. სენატის გადაწყვეტილება არა მარტო პრინცის მიმართ გამოთქმული კრიტიკაა, არამედ იგი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის მიერ პრინცის მხარდაჭერის და ხაშოგის საქმის განეიტრალების ცდილობის დაგმობასაც წარმოადგენს. გასულ თვეში ცენტრალურმა სადაზვერვო სააგენტომ დაასკვნა, რომ მკვლელობა პრინცი სალმანის ბრძანებით განხორციელდა, მაგრამ ოფიციალური რიადი ამ დასკვნას არ აღიარებს და საქმეში პრინცის თანამონაწილეობას კატეგორიულად უარყოფს. გერმანიის ქრისტიან-დემოკრატიულ ერთობას ახალი თავმჯდომარე ჰყავს. ჰამბურგში გამართულ პარტიის ყრილობაზე კანცლერ ანგელა მერკელის მემკვიდრედ პარტიის გენერალური მდივანი ანეგრეტ კრამ-კარენბაუერი აირჩიეს. ყრილობის დელეგატებმა გამარჯვებული მხოლოდ მეორე ტურში გამოავლინეს, სადაც კრამ-კარენბაუერმა მხოლოდ 2%-იანი უპირატესობით დაამარცხა ბიზნესმენი და ტრადიციული კონსერვატორი ფრიდრიხ მერცი. მესამე კანდიდატი იან შპანი პირველ ტურში გამოეთიშა კენჭისყრას. კრამ-კარენბაუერი 2011-2018 წლებში საარის მიწის ხელმძღვანელი იყო. იგი კანცლერ მერკელის ფავორიტი კანდიდატი იყო, რომელსაც მერკელთან პოლიტიკური ხედვების თანხმდრისათვის ხშირად მინი მერკელადაც მოიხსენიებდა. გამარჯვების შემდეგ სიტყვით გამოსვლაში პარტიის ახალმა ლიდერმა აღნიშნა, რომ იგი მომავალს პესიმისტურად არ უყურებს. მისი თქმით, ქრისტიან-დემოკრატიული ერთობა რჩება ყველაზე სტაბილურ მემარჯვენე ცენტრისტულ ძალად მთლიანად ევროპაში, მაშინ როცა ასეთი პარტიები სხვა ქვეყნებში მნიშვნელოვნად კარგავენ მხარდაჭერას, მზარდი პოპულისტური მოძრაობების ხარჯს. კრამ-კარენბაუერმა პარტიას ევროპის ბოლო რქიანი ცხენი, იგივე უნიკორნი უწოდა. ანგელა მერკელი ქვეყნის პირველ პოლიტიკურ ფიგურად დარჩება მომდევნო ბუნდესტაგის არჩევნებამდე, რომლის შემდეგაც კრამ-კარენბაუერი სავარაუდოდ კანცლერობის მთავარი კანდიდატი იქნება. მოგესალმებით, ეს 42 პარალელი, მე გიორგი გვიმრაძე ვარ. სომხეთში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები გაიმართა, რასაც ეწოდა ეგრეთ წოდებული ხავერდოვანი რევოლუციის დასასრული. სომხეთში გამართული არჩევნების შესახებ მიმოხილვას მე სომეხ კოლეგებთან, ანალიტიკოსებთან, გრანტ მიქაელიანთან და ვაღრამ სოღომონიანთან ერთად შემოგთავაზებთ. ამ პარლამენტში არ იქნება ოპოზიცია, ამ პარლამენტში არ იქნებიან იდეოლოგიური ჯგუფები. ამ პარლამენტში იქნება საკონსტიტუციო უმრავლესობა და ასევე იქნება ყველაზე ცოტა პარტია სომხეთის რესპუბლიკის დაარსებიდან. პარლამენტში იქნება მცირე ოპოზიცია წარმოდგენილი გაბრწყინებული სომხეთის და ოლიგარქ ცალკიანის პარტიის განვითარებული სომხეთის მიერ, მაგრამ ისინი ვერ შეძლებენ არსებითი ოპოზიციური საქმიანობის წარმართვას. 9 დეკემბერს სომხეთში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა, რომელსაც ეგრეთ წოდებული ხავერდოვანი რევოლუციის დასასრულსაც უწოდებენ. როგორც მოსალოდნელი იყო ნიკოლ ფაშინიანის რევოლუციის ლიდერის ალიანსმა, დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა. მან ხმების 70% მიიღო და შესაბამისად საკონსტიტუციო უმრავლესობას ფლობს. პარლამენტში კიდევ ორი პარტია შევიდა, რომელთაგან ერთი არის გაბრწყინებული სომხეთი, რომელსაც 6% დააგროვა და რომლის ლიდერიც ედმონდ მაროკიანი წინა მოწვევის პარლამენტში ნიკოლ ფაშინიანი
პაშინიანთან ერთად ერთ ბლოკში შედიოდა. რაც შეეხება მეორე პარტიას 8%-ით პარლამენტში გავიდა განვითარებული სომხეთი, რომელსაც ოლიგარქი გაგი ცარუკიანი ხელმძღვანელობს, რომელიც მალევე მიომხრო რევოლუციას. მნიშვნელოვანია, რომ რევოლუციის ფონზე მმართველმა გუნდმა იმდენად დაკარგა საკუთარი მხარდაჭერა, რომ რესპუბლიკურმა პარტიამ ბარიერის გადალახვაც ვერ მოახერხა. სხვა მრავალ მიზეზთან ერთად ასევე სახელდება ისიც, რომ რესპუბლიკურმა პარტიამ პარლამენტში ჩააგდო საკითხი საარჩევნო კოდექსის გადასინჯვასთან დაკავშირებით, რომელიც ითვალისწინებდა საარჩევნო ბარიერის 5%-დან 4%-ზე დაწევას. საბოლოოდ უნდა აღინიშნოს, რომ მისი ამ ნაბიჯის ერთადერთი მსხვერპლი თავად რესპუბლიკური პარტია აღმოჩნდა, რომელმაც არჩევნებში 4.7% დააგროვა. ამდენად მთავარ საკითხად ახალ პარლამენტთან მიმართებაში განიხილება პარლამენტში ოპოზიციის არარსებობა. ფიქრობ, ნიკოლ პაშინიანისთვის ეს იყო საკმაოდ დიდი გამოწვევა. შეედგინა პარტიული სია ამ არჩევნებისათვის, რადგან უნდა დაეკმაყოფილებინათ რევოლუციის მომხრეების ინტერესები. ასევე უნდა შეენარჩუნებინა მისი პარტიის სამოქალაქო თანხმობის წევრები. ამდენად ვფიქრობ, ძალიან ფრთხილად იმოქმედეს. მოსალოდნელია, რომ თავად პაშინიანის ალიანსის შიგნით წარმოიქმნება განსხვავებული ფრაქციები, რომლებიც განსხვავებულ ინტერესებს წარმოადგენენ. რევოლუციის კატალიზატორად განიხილება ორგზის პრეზიდენტის სერ სარქისიანის გაპრემიერება, რაც კონსტიტუციური ცვლილებების შემდეგ მას ძალაუფლების კონსოლიდაციის საშუალებას აძლევდა. შესაბამისად, ახალი ხელისუფლების მიმართ დგას კონსტიტუციის გადასინჯვის ამოცანაც, რაც საზოგადოების დაკვეთას წარმოადგენს, რადგან როგორც საზოგადოებაში განიხილება კონსტიტუციის უკანასკნელი ცვლილებები ზუსტადაც რომ სერ სარქისიანის ინტერესებს ემსახურებოდა. ფიქრობ, კონსტიტუციაში ცვლილებები განხორციელდება. ეს ცვლილებები საჭიროა. შესაძლოა ნახევრად საპრეზიდენტო მოდელზეც დავბრუნდეთ, თუმცა როგორც სამივე წინა შემთხვევაში, ამჯერადაც ვფიქრობ, კონსტიტუციის ადაპტირება მოხდება ახალი ხელისუფლების ინტერესების შესაბამისად. ვინც წერს წესებს, ის როგორც წესი, მათ საკუთარ ინტერესებს არგებს. ასეთია გამოცდილება. რაც შეეხება საპარლამენტო მმართველობას, იმ პირობებში, როდესაც არ გვაქვს მყარად ჩამოყალიბებული პარტიები, არ გვაქვს მდგრადი პარტიული სისტემა, რომელშიც ყველა არჩევნები არ მოგვიტანდა მთელი ისტაბლიშმენტის შეცვლას, ასეთ ვითარებაში საპარლამენტო სისტემას არ მიყოვართ იმ შედეგამდე, რაც არის მოლოდინი, მეტი დემოკრატიზაცია, მეტი სისტემის მდგრადობა, შეხედულებათა მეტი მრავალფეროვნება, არამედ პირიქით. ამას მივყავართ ნაკლები დემოკრატიულობისკენ, ნაკლები მდგრადობისკენ, ნაკლები მრავალფეროვნებისკენ. ასე იყო 2017 წელს და ასეა ახლაც. ფიქრობ, უდიდესი გამოწვევა პაშინიანის წინაშე ეკონომიკური ხასიათისაა. სოციალური საკითხები საკმაოდ მწვავედ დგას ქვეყანაში, განსაკუთრებით რეგიონებში. ამდენად ვფიქრობ, უფრო მეტად საწყის ეტაპზე ამ საკითხებით იქნება ახალი ხელისუფლება დაკავებული, ვიდრე კონსტიტუციის გადასინჯვით. ბოლო პერიოდში, მას შემდეგ, რაც პაშინიანმა რევოლუციის შედეგად პრემიერის პოსტი დაიკავა, თვალშისაცემი გახდა ყოფილი ჩინოვნიკები და ოლიგარქების მიერ წარმოებული სისხლის სამართლებრივი დევნის ფაქტები. ეს საკითხი ასევე საზოგადოებრივი მოლოდინის არსებობით ლეგიტიმიზირდება, თუმცა ატარებს გარკვეულ ხარვეზებს სამართლებრივი თვალსაზრისით. ფიქრობ, მსგავსი საქმეები გაგრძელდება. ახალი ხელისუფლება გააგრძელებს კორუფციული გარიგებების გამოძიებას. სულ უფრო მეტი ძველი ჩინოვნიკის საკითხი იქნება განხილული. ეს არის საკითხი, რომელიც საზოგადოების საკმაოდ დიდ ნაწილს აინტერესებს. თუმცა დროთა განმავლობაში ხალხი დააკვირდება, რამდენად დაბრუნდება ეს თანხა ბიუჯეტში, რამდენად მოხდება ამ თანხის რედისტრიბუცია და რამდენად იქნება ეს თანხა მიმართული ფართო საზოგადოების ინტერესების დასაკმაყოფილებლად. ეს წააგავს იმ პოლიტიკას, რომელიც ტარდებოდა საქართველოში 15 წლის წინ. ეს ყველაფერი ნაკლებად თეატრალიზირებულია, ვიდრე ეს იყო საქართველოში, თუმცა შინაარსით მსგავსი მიდგომაა. არის ბიუჯეტის შევსების მცდელობა ოლიგარქების ხარჯზე. ამას ეწოდება სამართლიანობის აღდგენა, როდესაც მათ მოუწევთ გადაუხდელი გადასახადების გადახდა და მათ მოუწევთ საზოგადოებას აუნაზღაურონ ის ზარალი, რომელიც მიაყენეს. ხელისუფლების მიერ ამგვარად არის ფორმალიზებული ეს პროცესი. არის ეგრეთ წოდებული გარდამავალი სამართლიანობის მდგომარეობა. თავარ გამოწვევად ახალი ხელისუფლების მიმართ ეკონომიკური განვითარება და სოციალური სირთულეების მოგვარება სახელდება. იქიდან გამომდინარე, რასაც ვაკვირდებით ამ ბოლო პერიოდში, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეკონომიკის მიმართულებით ახალი ხელისუფლება გაყვება ალბათ საქართველოს იმ მაგალითს, რომელიც იყო 2003 წლიდან.
ეკონომიკის პოლიტიკაში უნდა ველოდოთ დანახარჯების შემცირებას შრომის ბაზრის მიმართულებით, სოციალური დანახარჯების მიმართულებით და სხვა. თუმცა, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს მიგვიყვანს ნეგატიურ სოციალურ შედეგებთან. ჩვენ საკმაოდ რთული ეკონომიკური რეალობა გვაქვს სომხეთში, რაც ფაშინიანისთვის არის საკმაოდ დიდი გამოწვევა. უახლოეს ხანებში ჩვენ დავინახავთ რა პოლიტიკისაკენ გადაიხრება მართველი გუნდი. ეს იქნება მემარცხენე თუ მემარჯვენე პოლიტიკა, რაც დამოკიდებული იქნება ალიანს შიგნით არსებულ განსხვავებულ ძალებს შორის დისკუსიაზე. აღსანიშნავია, რომ ყველაფრის მიუხედავად მაინც ზოგადი განწყობა ოპტიმისტურია, თუმცა რამდენად აქვს ამ ოპტიმიზმს საფუძველი, ამას მხოლოდ დრო გვიჩვენებს. საზოგადოებაში საკმაოდ სერიოზული ოპტიმისტური მოლოდინებია. პრობლემას წარმოადგენს ის, რომ როდესაც ამაღლებულია მოლოდინები, მათი დაკმაყოფილება რთულდება და ამდენად ხალხს ეიფორიიდან გამოსვლა აუცილებლად მოუწევს და ეს პროცესი უკვე დაწყებულია. მეორე საკითხია, რომ ეკონომიკის ზრდის მცდელობის პარალელურად გაიზრდება სოციალური დანაწევრება, რაც გამოიწვევს საზოგადოების უფრო ღარიბი ფენების გაღიზიანებას. მესამე, რაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ კორუფციასთან ბრძოლის ეფექტი ვერ იქნება ისეთი მაღალი, როგორიც არის მოლოდინი, როგორც ხელისუფლებაში, ისე ხალხში, რადგან მისი მასშტაბი არ იყო ისეთი მაღალი, როგორიც მაგალითად იყო საქართველოში 2003 წელს. მე მაინც ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, რადგან რევოლუციამ გააჩინა საკმაოდ კარგი შესაძლებლობა სხვადასხვა ჯგუფების, ადამიანების, კვლევითი ცენტრების თანამონაწილეობისათვის პროცესში, ასევე ოპოზიციის ჩართულობისათვის, ახალი ოპოზიციური ჯგუფების გაჩენისათვის და ასე შემდეგ. ბრექსიტთან დაკავშირებით შეთანხმება ბრიტანეთში მიღწეული ამ დრომდე არ არის. ამ ფონზე მიმდინარე კვირაში ბრიტანეთის მმართველ პარტიაში პრემიერ-მინისტრ ტერეზა მეისთვის უნდობლობის გამოცხადების საკითხზე იმსჯელეს. მართალია ტერეზა მეიმ ამ შემთხვევაში შეინარჩუნა თანამდებობა, თუმცა უკვე ცნობილია, რომ იგი თორების ლიდერი მომავალ საპარლამენტო არჩევნებში აღარ იქნება. ამ საკითხებზე საუბარს ჩვენ ტატო ხუნდაძესთან ერთად გამოვაგზავნებთ. ტატო, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. მოდი დავიწყოთ იმით, თუ რას ნიშნავს ტერეზა მეისთვის უნდობლობის გამოცხადების საკითხის განხილვა. ეს ნიშნავს იმას, რომ თვითონ კონსერვატიულ პარტიაში არის სერიოზული კრიზისი და ფაქტიურად დაახლოებით 117-მა დეპუტატმა კონსერვატიული პარტიიდან უარი უთხრა ტერეზა მეის თანამდებობაზე დარჩენაზე. 200 ხმა იყო თანახმა, მაგრამ ეს მაინც ნიშნავს იმას, რომ თვითონ კონსერვატიულ პარტიაში არის სერიოზული, ასე ვთქვათ, კრიზისი ტერეზა მეის მმართველობაში დარჩენასთან დაკავშირებით. მაგრამ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ პირველი გამოცდა, ხა მას ელის მეორე გამოცდა უკვე მთლიანად პარლამენტში, როდესაც ლეიბორისტულმა პარტიამ შესაძლოა დააყენოს უნდობლობის და გამოუცხადოს უნდობლობის ვოტუმი და თუ მას ხარს დაუჭერენ კონსერვატიულ პარტიასთან ერთად მთავრობაში მყოფი სხვა პარტია, ამ შემთხვევაში გულისხმობ ჩრდილოეთ ირლანდიის დემოკრატიულ პარტიას, ამ შემთხვევაში შესაძლოა ტერეზა მეის მოუწიოს გადადგომა. ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ტონი ბლერმა განაცხადა, რომ თუ შეთანხმება ვერ იქნება მიღწეული და ამ შემთხვევაში საუბარია, რომ ბრიტანეთში მმართველ პარტიის შიგნით შეთანხმებაზე საუბარია, თუ ვერ იქნება მიღწეული ეს შეთანხმება, შესაძლებელია და სავარაუდოა, რომ ბრიტანეთი წავიდეს რეფერენდუმის ხელახლა ჩატარებისკენ. თუმცა სანამ რეფერენდუმის ხელახლა ჩატარების შესაძლებლობას განვიხილავთ, მაინც მოდი მოსახლეობას შევახსენოთ, თუ რას გულისხმობს ეს შეთანხმება, რაზე უნდა შეთანხმდნენ მხარეები, რა არის მოთხოვნა, ასე რომ ვთქვათ. ბრექსითის ვადა საკმაოდ მოახლოებულია 29 მარტს 2019 წლის ბრიტანეთმა უნდა დატოვოს ევროკავშირი და ფაქტიურად ტერეზა მეიმ შეთანხმდა ევროკავშირთან, რა პირობებით ტოვებს ევროკავშირს დიდი ბრიტანეთი, მაგრამ მთავარი პრობლემა არის არა ტერეზა მეის მთავრობასა და ევროკავშირს შორის, არამედ მთავარი პრობლემა არის ბრიტანეთის შიგნით, იმიტომ რომ ოპოზიცია მხარს არ უჭერს ამ შეთანხმებას და თვითონ მის მთავრობის შიგნითაც გულისხმობა კონსერვატიული პარტიის შიგნით არის სერიოზული წინააღმდეგობა. გარდა ამისა, წინააღმდეგობა აქვს ჩრდილოეთ ირლანდიელი დეპუტატების მხრიდან, რომლებიც არიან კოალიციაში ტერეზა მეის მთავრობასთან ერთად. თუ ვერ მოხერხდება შეთანხმების მიღწევა, მაშინ რა ხდება? რა შედეგს ვიღებთ ამ შემთხვევაში? როგორ ტოვებს ბრიტანეთი? ბრიტანეთმა უნდა დატოვოს, როგორც უკვე თქვი, მარტში ევროკავშირი. შესაბამისად, თუ შეთანხმებას ვერ აღწევენ, რას ვიღებთ? მთავარი პრობლემა არის ჩრდილოეთ ირლანდიის საკითხი. ანუ ჩრდილოეთ ირლანდიასა და ირლანდიასთან შორის, ირლანდიის რესპუბლიკას შორის როგორი ტიპის საზღვარი იქნება. თუ ჩრდილოეთ ირლანდია დარჩება იგივე სავაჭრო ურთიერთობებში,
ევროკავშირთან, რა სავაჭრო ურთიერთობები ექნება დიდ ბრიტანეთს ევროკავშირთან, ამ შემთხვევაში უნდა არსებობდეს ეგრეთ წოდებული მყარი საზღვარი. ანუ მოხდება ტვირთების გაკონტროლება, თავისუფალი გადაადგილება აღარ იქნება და ეს წარმოშობს სერიოზულ პრობლემას და მათ შორის შეიძლება გამოიწვიოს ირლანდიური ნაციონალიზმის ზრდა, ხო? იმიტომ რომ თუ მანამდე არსებობდა ფაქტიურად ერთიანი სივრცე, აღარ არსებობდა ეს საკითხი ნაციონალიზმის და ასე ვთქვათ ამ გაყოფის, სეპარაციის საკითხი, მაგრამ ისევ დადგება დღის წესრიგში გაჩნდება, ამ შემთხვევაში წარმოიშობა სერიოზული პრობლემები. და არის მეორე სცენარიც, ჩრდილოეთ ირლანდიას აქვს ერთი ტიპის სავაჭრო ურთიერთობა ევროკავშირთან და დიდ ბრიტანეთს აქვს სხვა ტიპის სავაჭრო ურთიერთობა, განსხვავებული სავაჭრო ურთიერთობა ევროკავშირთან. ანუ ეს რას გულისხმობს? ეს გულისხმობს იმას, რომ ფაქტიურად ჩრდილოეთ ირლანდია რჩება გარკვეულწილად დიდი ბრიტანეთის ეკონომიკური იურისდიქციის მიღმა. რაც ესე ვთქვათ, ბრიტანეთის ერთიანობის იდეის საწინააღმდეგო ქმედება იქნება ამ შემთხვევაში. დიახ, ცხადია, ეს იქნება ბრიტანეთის ერთიანობის საწინააღმდეგო იდეა და ეს თავისთავად გამოიწვევს ასევე ირლანდიელი, ანუ ჩრდილოეთ ირლანდიელი უნიონისტების დაპირისპირებას ტერეზა მეის მთავრობასთან. და ისინი დღეს ერთიან კოალიციაში არიან და ამ შემთხვევაში ეს აპრიორი გულისხმობს იმას, რომ კოალიცია დაიშლება და ტერეზა მეის მთავრობა ჩამოიშლება და შესაბამისად ამიტომაც არის ეს წინააღმდეგობა. გასაგები, ამ ყველაფრის დასაძლევად რამდენად შეიძლება ტონი ბლერის სცენარი გამოდგეს, ანუ ამ შემთხვევაში გულისხმობ რეფერენდუმის ხელახლა ჩატარებას. რეფერენდუმის ხელახლა ჩატარება არის ერთ-ერთი სცენარი, ერთ-ერთი გამოსავალი ამ ვითარებიდან, იმიტომ რომ ფაქტიურად გამოდის, რომ დიდმა ბრიტანეთმა ვერ შეძლო ამ ეტაპამდე ევროკავშირის დატოვება და წინ ერის საკმაოდ დიდი სირთულეები. შეიწირა ერთი პრემიერ-მინისტრი და შესაძლოა დღეს შეიწიროს, ან ხვალ, უпростоრად ორშაბათს შეიძლება შეიწიროს უკვე მეორე პრემიერ-მინისტრი ტერეზა მეის სახით და შესაძლოა ეს ასე ვთქვათ პრობლემები კვლავ გაგრძელდეს, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი სხვადასხვა ინტერესი. ამიტომ ცხადია რეფერენდუმის ხელახლა ჩატარება იქნება ერთ-ერთი გამოსავალი, მაგრამ ესეც შეიცავს გარკვეულ პრობლემებს, იმიტომ რომ ასე რეფერენდუმის ერთხელ, მეორჯერ, მესამეჯერ ჩატარება ცოტა არასერიოზულ შთაბეჭდილებას ტოვებს და ცხადია, ესეც იწვევს თვითონ ბრიტანეთში გარკვეულ სერიოზული ევროსკეპტიკური დამოკიდებულებების ზრდას. მადლობა ტატო. ბრიტანეთში ევროსკეპტიციზმს თავისი ისტორიული საფუძველი გააჩნია. მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ბრიტანელები საკუთარ თავს უფრო ამერიკის შეერთებულ შტატებთან სიახლოვეში ხედავდნენ ვიდრე ევროპულ ოჯახში. მათე გაბიციშვილი ბრიტანული ევროსკეპტიციზმის ისტორიით. Good morning. Good morning. Funny, isn't it? თუ თქვენ თვალს ადევნებთ ბრექსიტის გარშემო გაჩაღებულ მწვავე დებატებს, დამეთანხმებით, რომ ჯერ კიდევ პასუხგაუცემელია მთავარი შეკითხვა. რა მოხდა? რატომ აღმოჩნდა ბრიტანელი ხალხის უმეტესობა ევროსკეპტიკოსი? პასუხად არსებობს არაერთი გამარტივებული შეხედულება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამაზე ამდვილად სწორი პასუხი ბრიტანეთის ისტორიასა და მის პოლიტიკურ ტრადიციაში უნდა ვეძებოთ. ყველაზე ხატოვნად ეს ალბათ კემბრიჯელმა ისტორიკოსმა რობერტ ტომპსმა შენიშნა აჯანყებული ბრიტანელების ბრექსიტერების შეფასებისას. ისიც თქმით, ეს კამპანია ყველაზე ნაკლებად საუბრობს ევროპაზე, არამედ ის უფრო ჩვენზეა ინგლისელებზე და ჩვენს იდენტობაზე. ევროკავშირის 28 ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობა კლუბს ერთი მკაფიო და მტკიცე მიზეზის გამო შეუერთდა. მაგალითად, საფრანგეთისა და გერმანიისთვის ევროპული ერთობა მეორე მსოფლიო ომის ჭრილობების მოშუშების ერთგვარი საშუალება გახლდათ. პატარა ბელგიის სახელმწიფო ამ კავშირს ხედავდა დიპლომატიური პერსპექტივიდან, როგორც საშუალებას მიეღწია მასშტაბის ეკონომიკის ჩამოყალიბებისთვის. შედარებით გვიან გაწევრიანებული ქვეყნებისთვის, როგორც გახლავთ მაგალითად უნგრეთი, პოლონეთი და ესტონეთი, ეს სივრცე იყო გარანტი რუსეთის აგრესიისგან თავის დასაღწევად. რაც შეეხება ბრიტანეთს, ეს სახელმწიფო პირიქით გაერთიანებაში შევიდა ყოველგვარი ენთუზიაზმის გარეშე ეკონომიკური შფოთვის პერიოდში. ამ სიუჟეტში მრავლიდან მხოლოდ ორ ძირითად ფაქტორს გამოყოფთ, რომელსაც დაეფუძნა თანამედროვე ბრიტანული ევროსკეპტიციზმის პოლიტიკური ტრადიცია.
2016 წლის ბრექსითის რეფერენდუმამდე 2 დღით ადრე ბრიტანულმა გამოცემა გარდიანმა გამოაქვეყნა საკმაოდ ვრცელი წერილი სახელწოდებით ევროფობია, გამოკვეთილად ბრიტანული პრობლემა, რომელშიც წერილის ავტორი თანამედროვე ბრიტანული ევროსკეპტიციზმის საფუძვლად ინგლისურ ნაციონალიზმს მიიჩნევს და რომელსაც მისი თქმით ყველაზე კარგად ცნობილი ამერიკელი სწავლის კარლ დოიჩის თეზისი ახასიათებს, რომლის მიხედვითაც ერი ეს გახლავთ ადამიანთა ერთობა, რომელთაც აერთიანებს საკუთარი წარსულის შესახებ გაზვიადებული და ცდარი წარმოდგენები და მეზობლების, როგორც სხვების, როგორც უცხოების მიმართ უნდობლობა. მართალია, ჩემი პოლიტიკური გემოვნებიდან გამომდინარე, ერის შესახებ უფრო სხვა განმარტებებს ვანიჭებ უპირატესობას, მაგრამ ამ შემთხვევაში მოდი გავყვეთ ზემოხსენებულ თეზისს, რადგანაც ბრიტანეთთან მიმართებაში ის მეტნაკლებად რელევანტურია. ინგლისისა და მთლიანობაში ბრიტანეთის ისტორიაში ეს სხვა ყოველთვის ევროპული სახელმწიფოები გახლდათ. ბრიტანელებში ამ განცალკევების განცდას მუდამ ამძაფრებდა მათი ბრძოლა კონტინენტური ევროპის მეტოქეებთან, ფილიპე მეორის, ლუი მე-14-ის, ნაპოლეონისა და კაიზერის სახით. და ეს ისტორიული შუღლი და კონტინენტური ევროპიდან მომავალი საფრთხე ყოველი ბრიტანელი თაობისთვის 1950-იან წლებამდე საუკუნეების მანძილზე საკუთარი ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლად აღიქმებოდა და ეს განცდა საკმაოდ ფესვგადგმული გახლდათ ბრიტანული საზოგადოების ყველა დონეზე. თანამედროვე ბრიტანეთისთვის კონტინენტური ევროპის მიმართ უნდობლობის გამძაფრებაში ცენტრალური როლი მეორე მსოფლიო ომმა შეასრულა, რომლის მუდმივი ხაზგასმაც ხდება ბრიტანეთის პოპულარული მედიის მხრიდან. შეიძლება ითქვას, რომ ბრიტანეთისგან განსხვავებით ევროკავშირის დანარჩენ ქვეყნებს ფინეთის გარდა ომთან მიმართებაში სიცხვილის განცდა გააჩნიათ. მათი ნაწილი არასწორ მხარეს იდგა. ნაწილი დაიპყრეს. ზოგიერთი მათგანი დასაწყისშივე დანებდა. ზოგმაც კი ნეიტრალური პოზიცია დაიკავა. ბრიტანული საზოგადოების ნაციონალურ წარმოდგენებში ეს პერიოდი გადამწყვეტ როლს თამაშობს. როგორც 1940 წელს ბრიტანელი ხალხის წინაშე ჩერჩილმა აღნიშნა, ეს იყო შესანიშნავი წუთები, როდესაც ისინი მარტონი იდგნენ ქრისტიანული ცივილიზაციის წრების წინაშე. The battle of Britain is about to begin. Upon this battle depends the survival of Christian civilization. Upon it depends our own British life and the long continuity of our institutions and our empire. Hitler knows that he will have to break us in this island or lose the war. Men will still say, this was their finest hour. და დღეს, როდესაც ევროპის დანარჩენი ქვეყნები ცდილობენ ამ პერიოდის დავიწყებას, მათგან განსხვავებით ბრიტანელებს სულაც არ სურთ ამ ისტორიის დავიწყება, რითაც ასე ძალიან ამაყობენ. ომის მოგონებებმა მათ ერთგვარი მორალური უპირატესობა ჩაუნერგა ევროპის სხვა ერებთან მიმართებაში. მაგალითად, მარგარეტ ტეჩერი ხშირად ამბობდა, რომ კონტინენტური ევროპა ბრიტანეთისთვის ხშირად ყოფილა გასაჭირისა და თავსატეხის მიზეზი, რისგანაც ანგლო-საქსურ ერებს, განსაკუთრებით შეერთებულ შტატებს, ხშირად დაუხსნია ის ამ გასაჭირისგან. ბევრი ბრიტანელი დღესაც სიამოვნებით დაეთანხმებოდა მარგარეტ ტეჩერს. თანამედროვე ევროსკეპტიციზმის პოლიტიკური ტრადიცია და მასთან დაკავშირებული მთავარი იდეები სათავეს იღებს 10 წლეულობით ადრე, მაშინ, როდესაც პირველად დაიწყო დებატები ბრიტანეთის ადგილის შესახებ ევროპაში. თითქმის ყველა კვლევა გვიჩვენებს, რომ ბრექსიტის მომხრეთა უმეტესი არგუმენტები 40 წლის წინანდელი ისტორიული მოვლენების ანალოგიურია. People didn't fight for the vote just to have the fun of electioneering. They wanted to see that the vote that they used at the ballot box could change things, stop things, alter things, remove governments when necessary. You can go and have an election in this country in which you vote out the government here, but you won't be voting out all the governments that meet in Brussels to decide what's going to happen to us. What we have to do is to reassert the power, the spirit and the determination of British democracy. That's what this campaign is about, and that's why I believe we are heading for victory. 1975 წელს ევროპის თანამეგობრობაში გაწევრიანების შესახებ გამართული რეფერენდუმის დროს გაჩაღებულმა დებატებმა საბოლოოდ გადაწყვიტა ბრიტანეთის პოლიტიკურ ცხოვრებაში ევროპის საკითხის მიერ ცენტრალური ადგილის დაკავება. დღევანდელისგან განსხვავებით, იმ პერიოდის ბრიტანეთში ყველაზე დიდი ევროსკეპტიკური პოლიტიკური ჯგუფი ბრიტანეთის ლეიბორისტული პარტია და განსაკუთრებით მისი მემარცხენეთა იყო ტონი ბენის ხელმძღვანელობით.
მაშინ ევროპული გაერთიანების მოწინააღმდეგე მემარცხენეებს ასევე შეუერთდნენ კონსერვატორი პოლიტიკოსებიც კონსერვატიული პარტიიდან, მაგალითად, გავლენიანმა კონსერვატორმა პოლიტიკოსმა ენოკ პაუელმა სამ თეზისად ჩამოაყალიბა ევროპულ გაერთიანებაში გაწევრიანების შედეგად მომდინარე საფრთხე. პირველი, პარლამენტი დაკარგავს კანონ შემოქმედებითობაზე უზენაესობას. მეორე, პარლამენტი დაკარგავს ექსკლუზიური კონტროლის უფლებას საგადასახადო და ხარჯვით პოლიტიკაზე, რაზეც საუკუნეების მანძილზე ეფუძნებოდა მისი ხელისუფლება და ძალაუფლება. და მესამე, ჩვენ მოგვიწევს ჩვენი ქვეყნის სასამართლოს თავისუფლების დათმობაც. თანამეგობრობაში გაერთიანების შემდეგ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებზე არა მხოლოდ სხვაგან მიღებული კანონმდებლობა გავრცელდება, არამედ სასამართლოს ის გადაწყვეტილებებიც, რომელიც სხვაგანაა მიღებული. Don't imagine because you haven't heard of EC legislation that there isn't any. Don't imagine that the Commission and the Council of Ministers haven't been taking decisions. Oh yes, they've been arriving in a mounting pile at Westminster. But would you believe it? They're not put before the House of Commons. Oh no, we're not allowed even at 1 o'clock in the morning to have a debate nowadays on one of these. They're all waiting until after. Your only safety, they now say to the British electorate, is that these matters be taken out of the hands of the British nation and entrusted to people who are wiser than the British. We, who have faith in Britain's future as a parliamentary self-governing nation, have faith in the judgment and in the voice of the British people. თუმცა მაშინ გაწევრიანების მომხრეებმა გაიმარჯვეს, რადგან იმ პერიოდის ბრიტანულ საზოგადოებაში თანამეგობრობის წევრობა აღიქმებოდა მხოლოდ ეკონომიკურ სტრატეგიად. თავი დაეღწიათ ეკონომიკური სტაგნაციისგან, რომელიც მსოფლიოში გამოწვეული იყო ნავთობის კრიზისით, რომელმაც ძლიერი დარტყმა მიაყენა ბრიტანეთის ენერგეტიკის სექტორს, რომლის 70%-იც პირდაპირ დამოკიდებული იყო სპარსეთის ყურეში არაბული ქვეყნებიდან ნავთობის იმპორტზე. შედეგად, ბრიტანეთში გაიზარდა უმუშევრობა და პარალელურად ინფლაციამ 25%-ს მიაღწია. იმ პერიოდში ფართო მასებში არ იყო განცდა, რომ ეს ბრიტანული სამართლის შესუსტებასა და საპარლამენტო სუვერენიტეტის დასუსტებაში შეიძლება გადაზრდილიყო. ამიტომ გაწევრიანების მომხრეებმა გაიმარჯვეს. მიუხედავად ამისა, მაშინდელმა ეგრეთ წოდებულმა ბრექსიტერებმა მოახერხეს და ბრიტანეთის ევროპაში ადგილის საკითხი აქციეს პოლიტიკური დებატების ეპიცენტრში, როგორც ეროვნულ, ასევე იდეოლოგიურ დონეზე. ეს საკითხი გახდა შიდა განხეთქილებების მიზეზი როგორც კონსერვატიულ, ასევე ლეიბორისტულ პარტიაში. ამ ყველაფრის შედეგი ის გახლდათ, რომ საერთო ბაზრის მოწინააღმდეგეებმა მოახერხეს შემდგომი თაობის ევროსკეპტიკოსებისთვის ორგანიზაციული და იდეოლოგიური საფუძვლის შექმნა. 1975 წლის რეფერენდუმის შედეგების გამოცხადების შემდეგ ბევრი ფიქრობდა, რომ ბრიტანეთის პოლიტიკურმა კლასმა საბოლოოდ გადაწყვიტა ევროპის საკითხი. თუმცა მოხდა პირიქით. სწორედ ამ პერიოდიდან გახდა ევროსკეპტიკური განწყობები ბრიტანული პოლიტიკის ერთ-ერთი ცენტრალური მახასიათებელი. ჩვენი სიუჟეტის დასაწყისში დასმულ მთავარ შეკითხვაზე პასუხი, თუ რატომ აღმოჩნდა ბრიტანელების უმრავლესობა ევროსკეპტიკოსი, სწორედ 50 წლის წინ გამართულ ცხარე დისკუსიებში უნდა ვიპოვოთ, სადაც მაშინდელი ბრექსიტერების არგუმენტები დღევანდელი ეპოქისთვის ისე რელევანტურია, როგორც არასდროს. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. მომავალ შაბათს პირველი არხი ფეხბურთის პირდაპირ ტრანსლაციას გთავაზობთ, ამიტომ შევხვდებით ერთმანეთს 29 დეკემბერს 21 საათსა და 30 წუთზე 42 პარალელს.